ახლა ვცადოთ გავცეთ პასუხები იმ კითხვებს, რომლებიც დაგვრჩა დემოკრატიის ზოგადი პრინციპის განსაზღვრების შემდეგ. პირველი, როგორც მაშინ თქვი, ეს არის ნორმატული კითხვა, რატომ ჯობია დემოკრატია სხვებს, სხვა პოლიტიკურ რეჟიმებს. შეიძლება თქვათ, რომ დღეს როცა დემოკრატიული იდეა ეს უნივერსალურია, ამაზე მაინც და მაინც აღარ კამათობენ და ამ საკითხს შედარებით ნაკლებად აქვს პრაქტიკული მნიშვნელობა, მაგრამ ჩემი აზრით ეს მაინც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთია თქვათ იყო მომხრე დემოკრატიისა, იმიტომ რომ ყველა ამის მომხრეა და უბრალოდ როგორც ყველა იქაც მე ასე ვთქვათ ამ პრინციპით ხელმძღვანელობ, მეორეა გაიაზრო მაინც რატომ გირჩევნია ადამიანებს სწორედ ეს წყობა და ამ თვალსაზრისით ჩემი აზრით არ არის ერთიანი მიდგომა. შეიძლება ითქვას, რომ არის დემოკრატიის გამართლებაში, დემოკრატიის პრინციპის დაცვაში ორი მიდგომა, ერთი უფრო იდეალისტური და რაღაც ნორმატულ პრინციპებზე დამყარებული, მეორე პრაგმატულ, უტილიტარული. ერთის მხრივ ადამიანები თვლიან, რომ დემოკრატია ჯობია, დემოკრატია უფრო კარგია, იმიტომ რომ ის რაღაცნაირად უფრო კარგად შეესაბამება ადამიანის ბუნებას, ადამიანის მოთხოვნილებას, კერძოდ თავისუფლების და თანასწორობის მოთხოვნილებას. თანამედროვე დემოკრატია სწორედ ემყარება წარმოდგენას ადამიანის თავისუფლებას და თანასწორობაზე და მეორე მხრივ თანამედროვე ადამიანისთვის მიუღებელია, მორალურად მიუღებელია ისეთი პოლიტიკური სისტემა, სადაც მის ღირსებას პატივს ასცემენ, სადაც მას არ აღიარებენ თანასწორად ნებისმიერი სხვა ადამიანის უფლებრივი თვალსაზრისით მაინც და სადაც მის თავისუფლებას ლახავენ. ანუ უფრო კარგია თავისთავად ცხადია, რომ უფრო კარგია ისეთი წყობა, სადაც თავისუფლებას და თანასწორობას აქვს გასავალი, ასე ვთქვათ, სადაც ამ პრინციპებს პატივს სცემენ. რა თქმა უნდა, ეს პატივსაცემი და მნიშვნელოვანი ღირებულებებია, მაგრამ ამაზე შეიძლება ამას შეეკამათონ სხვა ადამიანები, თქვენ რომ სინამდვილეში ისეთი პიროვნებები, ვისაც პრიორიტეტულია თავისუფლება და თანასწორობა, შეიძლება არც იყვნენ უმრავლესობა, შეიძლება უმრავლესობისთვის მთავარია, თქვათ, სამუშაო ადგილები, კარგი ეკონომიკური მდგომარეობა, მშვიდობა, უსაფრთხოება, სტაბილობა და ასე შემდეგ და თუ ადამიანებმა დაინახეს, რომ თქვათ, დიქტატურა ან თუნდაც ტრადიციული მონარქია უკეთესად უზრუნველყოფენ ამ მათ მოთხოვნილებებს, ისინი არ იბრძოლებენ მაინც და მაინც თავისუფლებისთვის. ანუ თავისუფლებისთვის მებრძოლები ეს არის მაინც მცირერიცხოვანი ელიტა, შედარებით სულიერი ელიტა, თუ შეიძლება ითქვას საზოგადოებისა. მეორე მიდგომა არის პრაგმატულ უტილიტარული, როგორც გითხარით. მისი მომხრეები იტყვიან, რომ გამოცდილება მაჩვენა, რომ დემოკრატია არის ყველაზე წარმატებული პოლიტიკური რეჟიმი, სწორედ იმ თვალსაზრისით, რომ ყველაზე უკეთ უზრუნველყოფს, ასე ვთქვათ, პაკეტს იმ მომსახურებისა, რაც ზოგადად სახელმწიფოს ევალება, ხელისუფლებას ევალება, კერძოდ დემოკრატიაში ყველაზე უფრო კარგად არის დაცული ადამიანის უსაფრთხოება, აღმოჩნდა, რომ დემოკრატიული სახელმწიფოები დავინახეთ არიან შინაგანად ყველაზე უფრო სტაბილურები, მათ თქვა ძალაუფლების მემკვიდრეობითობის და ძალაუფლების გადაცემის ერთი პირიდან მეორეზე პრობლემას ისინი ყველაზე უფრო კარგად უვლიან. თუ ერთხელ ჩამოყალიბდა კარგად დემოკრატია სახელმწიფოში, ჩვეულებრივ იქ რაღაც პოლიტიკური არასტაბილობა აღარ ხდება. დემოკრატია ყველაზე კარგად უზრუნველყოფს ეკონომიკურ კეთილდღეობას და საბოლოო ჯამში, ყველაზე ძლიერი არმიებიც აქვთ დემოკრატიულ სახელმწიფოებს. ფაქტია, რომ დღეს ყველაზე ძლიერი ქვეყნები ეკონომიკურადაც, სამხედრო თვალსაზრისითაც, პოლიტიკური სტაბილობის თვალსაზრისითაც არიან სწორედ დასავლეთის დემოკრატიული ქვეყნები. კულტურის განვითარების თვალსაზრისითაც, თქვათ, ყველაზე კარგი პირობებია იქ და არადემოკრატიული ქვეყნებიდან ადამიანები გარბიან, თქვათ, ემიგრაციას ცდილობენ ევროპაში და ამერიკაში, იმიტომ რომ უბრალოდ კარგი ცხოვრებაა.
ანუ დემოკრატიამ თავისი, ასე ვთქვათ, პრაქტიკით აჩვენა, რომ ის ყველაზე უფრო კარგი პოლიტიკური რეჟიმია. ეს კამათი ალბათ თავისთავად წმინდა, ფილოსოფიურ ნორმატულია და თვითონ ადამიანის ტიპს გააჩნია ალბათ, და ადამიანის განწყობას გააჩნია, რომელი არგუმენტია მისთვის უფრო მნიშვნელოვანი და მე არ ვაპირებ, ასე ვთქვათ, ამ წუთში ამ დისკუსიის დაწყებას, მაგრამ ჩემი აზრით მნიშვნელოვანია მხედველობაში გქონდეს, რომ თვითონ აი დემოკრატიის დაცვის კონტექსტში ორივე ეს არგუმენტი გამოიყენება ხოლმე და შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დემოკრატია დღეს იმიტომაც არის ძლიერი და იმიტომაც გახდა დემოკრატიული იდეა უნივერსალურად მისაღები, იმიტომ რომ ორივე ეს არგუმენტი რაღაცნაირად მუშაობს. ერთის მხრივ მართლაც პიროვნებებს აქვთ აღიარების მოთხოვნილება და დემოკრატია ყველაზე უფრო კარგად აკმაყოფილებს ამ მოთხოვნილებას ყველაზე უფრო მეტი ადამიანის მიმართ, მაგრამ მეორეს მხრივ სხვადასხვა ქვეყნებში ადამიანები ამბობენ, რომ ჩვენც გვინდა დემოკრატია, იმიტომ რომ სადაც არის უკვე დემოკრატია, იქ ხალხი ყველაზე უფრო კარგად ცხოვრობს რეალურად. ახლა გადავიდეთ უფრო კონკრეტულ საკითხებზე, რა არის დემოსი, ანუ როგორც თქვით, დემოკრატია არის ხალხის ძალაუფლება, მაგრამ მაშინ გვიჭდება კითხვა, კი არა, ხალხი რას ნიშნავს, ანუ დემოსი რას ნიშნავს პრაქტიკულად. პირველი რაც უნდა ვთქვათ, რომ როგორც კი ხალხი უკავშირდება ძალაუფლებას, ანუ იქმნება დემოკრატიის პრინციპი, მაშინვე ჩნდება ახალი ცნება, ეს არის მოქალაქეობა. ანუ ის ადამიანები, ვინც შედიან დემოსში, რომელსაც აქვს ძალაუფლება, თქვათ ამერიკის დემოსში, ან საფრანგეთის დემოსში, ან გერმანიის დემოსში, ან საქართველოს დემოსში, ისინი არიან საქართველოს მოქალაქეები, ვისაც არ აქვს მოქალაქეობა, ის არ არის არც დემოკრატიული ძალაუფლების მატარებელი. ეს არის ძირითადი რაც მოქალაქეობის ძირითადი ნიშანი, რაც მოქალაქეობის ცნებას უკავშირდება. ანუ მოქალაქეობა უკავშირდება პოლიტიკური მონაწილეობის ცნებას. მოქალაქე ნიშნავს იმ ადამიანს, რომელიც მონაწილეობს, რაღაც ფორმით მონაწილეობს პოლიტიკური წესრიგის შექმნაში და აქვს, ასე ვთქვათ, აღიარებული უფლება იმისა, რომ მან გავლენა მოახდინოს პოლიტიკურ წესრიგზე, პოლიტიკურ თამაშის წესრიგზე, მთავრობის ფორმირებაზე და ასე შემდეგ. და ამ პრინციპით, სწორედ ამ ნიშნით მოქალაქე პრინციპულად განსხვავდება, არსებითად განსხვავდება ქვეშემრდომისგან, რაც იყო უფრო ტრადიციული ცნება სახელმწიფოს კუთვნილებისა, ანუ მე ვარ მეფის ქვეშემრდომი, როდესაც იყო მონარქია, ქვეშემრდომი ნიშნავდა მორჩილებას თავდაცვის სანაცვლოდ. მე ვემორჩილები მეფეს, იმიტომ რომ ან ვემორჩილები ვიღაც ჩემს სუვერენს, თავადს დაუშვათ, თუ გრაფს, თუ ჰერცოგს, იმიტომ რომ ეს ჩემი ბატონი, ჩემი მმართველი უზრუნველყოფს ჩემს თავდაცვას. ეს არის რაღაც ნაგულისხმევი ხელშეკრულება ერთგვარი, მაგრამ მე არანაირი უფლება არ მაქვს განსაზღვრო თუ როგორ დაიცავს ჩემს უსაფრთხოებას, კერძოდ როგორ ააგებს თავის პოლიტიკურ სისტემას და ასე შემდეგ. ანუ მოქალაქე ნიშნავს ადამიანს, რომელიც მონაწილეობს, ესე ვთქვათ, პოლიტიკური მონაწილეობის ცნებასთან არის გადაბმული. მეორე ცნება, რომელთანაც გადაბმულია დემოსის ცნება, ეს არის ერი, იმიტომ რომ მაგრამ როგორ უნდა განსაზღვროთ, ვის ეკუთვნის მოქალაქეობა, ვინ არის მოქალაქე, რა უნდა დავარქვათ იმ მოქალაქეთა ერთობლიობას, რომლის ნებითაც იმართება ქვეყანა. სწორედ ამიტომ, სწორედ დემოკრატიის ეპოქაში იქნება ერის ცნება, რომელიც მანამდე ამ ფორმით ყოველ შემთხვევაში არ არსებობს და ერი დემოკრატიულ ქვეყანაში ნიშნავს მარტივად მოქალაქეთა ერთობლიობას. ანუ დემოკრატიულ საქართველოში, თქვათ, ქართველი ერი ნიშნავს ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს საქართველოს მოქალაქეობა. საფრანგეთში ერი ნიშნავს ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს საფრანგეთის მოქალაქეობა. ამერიკაში ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს ამერიკის მოქალაქეობა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ერთს შეიძლება ქონდეს ასევე ეთნოკულტურული განზომილება ამ ცნებას და ხშირად ამ თვალსაზრისითაც
ამ თვალსაზრისითაც გამოიყენება, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, რომ დემოკრატიის ცნებას საჭიროებს მოითხოვს იმას, რომ სიტყვა ერი გქონდეს და გამოვიყენოთ ის სწორედ ამ მნიშვნელობით, რომ ერი ნიშნავს მოქალაქეთა ერთობლიობას. მეორე პრაქტიკული შეკითხვა, რომელიც გვიჩნდება, მას შემდეგ რაც ვიტყვით, რომ დემოკრატია არის ხალხის ძალაუფლება, ხალხის ნების გამოხატულება, არის ის თუ საიდან ვიგებთ რა არის ხალხის ნება. იმისათვის რომ გავიგოთ ხალხის ნება რა არის, ან იმისათვის რომ თვითონ ეს ცნება ხალხის ნება გახდეს აზრიანი, ამისათვის საჭიროა გარკვეული პროცედურა იმისა, როგორ გამოვავლინოთ ეს ხალხის ნება. ადრეულ დემოკრატიებში, თქვათ ანტიკურ დემოკრატიაში ეს იყო, ასე ვთქვათ, ხალხის ნება ნიშნავდა ხალხის, ასე ვთქვათ, ფიზიკურად შეკრებილი ხალხის მიერ თავისი ნების გამოხატვას და ამას შეგვიძლია დავუძახოთ პირდაპირი დემოკრატია, ანუ ხალხი ეს არის, ასე ვთქვათ, მოედანზე ან ათენში აგორაზე შეკრებილი ადამიანები, რომლებიც იქ გამოხატავენ თავის ნებას, არ ვიცი, ყვირილით, ხელისაწევით, რაღაც ფორმით, ყოველ შემთხვევაში თვალსაჩინოა ის თუ როგორია რაში მდგომარეობს ხალხის ნება. თანამედროვე დემოკრატიის ერთ-ერთი თავისებურება, პრინციპული და არსებითი თავისებურება, არა მხოლოდ გარეგნული თავისებურება, განსხვავება ტრადიციული დემოკრატიისგან, ანუ ძველი ანტიკური დემოკრატიისგან არის ზომა. თანამედროვე დემოკრატია ეს არის დიდი ქვეყნების დემოკრატია, საქართველოც შედარებით პატარაა შეიძლება ამერიკასთან ან რუსეთთან, მაგრამ საკმაოდ დიდი ქვეყანაა, 4 მილიონი ადამიანი, ვერ მივა 4 მილიონზე მეტი ადამიანი, ან შეიძლება ნაკლები მოქალაქის უფლების მქონე ვინც არის, ვერ მივა ერთ მოედანზე და ასენებას ვერ გამოხატავს. ამიტომ თანამედროვე დემოკრატიები ანიჭებენ არაპირდაპირ პროცედურებს ხალხის ნების გამოხატვისა და ამიტომ ქვიათ მათ წარმომადგენლობითი დემოკრატიები, ანუ ადამიანები ირჩევენ თავიანთ წარმომადგენლებს, აძლევენ მათ ერთგვარ მანდატს, რომ მათ განსაზღვრონ პრაქტიკულად რაში მდგომარეობს მათი ნება, ანუ რაღაც ნდობაზეა თავისუფალი წარმომადგენლების მიმართ ნდობაზეა დამოკიდებული ხალხის ნება. ამიტომ ასეთ დემოკრატიებში, წარმომადგენლობით დემოკრატიებში ძირითადი პროცედურები, შეიძლება ითქვას, დემოკრატიული პროცედურები არის განხილვა, დელიბერაცია, ანუ ინგლისურად ვამბობ, იმიტომ რომ თანამედროვე დემოკრატიის თეორიებში ეს ცნება ხშირად საკმაოდ პრინციპულია და მნიშვნელოვანია და არჩევნები. დელიბერაცია, განხილვა ეს შეიძლება ფლად დემოკრატიულ რეჟიმებში იყოს, ვთქვათ, მეფე ეთათბირებოდეს თავის ვეზირებს, მაგრამ ყოველშვაში დემოკრატიისთვის ეს არის აუცილებელი, რომ ადამიანის მონაწილეობა დემოკრატიულ პროცედურებში მდგომარეობს იმაში, რომ ის რაღაც საკითხების განხილვაში იღებს მონაწილეობას და ასე ვთქვათ, რაღაც გადაწყვეტილებები მიიღება მას შემდეგ, რაც მას ხალხი განეხილავს. ხალხი შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, რა ვიცი, მთელი ხალხი რაღაც ფორმით, სხვადასხვა ფორმები ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხალხი ან მისი წარმომადგენლები გადაწყვეტილების მიღების პროცესში განხილვაში უნდა იყოს ჩართული. მეორე ძირითადი პროცედურა, რაც სწორედ თანამედროვე დემოკრატიისთვის არის სპეციფიკური და აუცილებელი, ეს არის არჩევნები, ანუ ხალხმა უნდა თავისი, ასე ვთქვათ, არჩევნების გზით თავისი წარმომადგენლები განსაზღვროს და შემდეგ იმისათვის, რომ შემდეგ მათ ენდოს და სწორედ არჩევნების პროცედურა განსაზღვრავს შესაბამისად აი ამ ხალხის წარმომადგენლების ლეგიტიმურობას. იმ წარმომადგენლები შეიძლება იყვნენ, თქვათ, პარლამენტში, შეიძლება იყვნენ ადგილობრივ რაღაც მუნიციპალურ საბჭოში, შეიძლება ერთი წარმომადგენელი იყოს, რომელსაც ქვია პრეზიდენტი, ზოგიერთ ქვეყანაში შეიძლება აირჩიონ, თქვათ, პოლიციის ხელმძღვანელი ან ადგილობრივი ხელმძღვანელი ან მოსამართლე გააჩნია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო ჯამში ხელისუფლება იქნება არჩევნებით. ამიტომ დემოკრატიის ყველაზე თვალსაჩინო და არსებითი პროცედურა, თუ პროცედურის საკითხს შევხედავთ, არის სწორედ არჩევნები. შესაბამისად, შემდეგ უკვე თვითონ არჩევნები შეიძლება სხვადასხვა პრინციპით აიგოს, როგორც ჩვენ
სულ გვესმის მაჟორიტარული და პროპორციული ვთქვათ, მაგრამ ასევე არსებობს ხალხის ნების თუნდაც აი ვთქვათ ერთ ოთახში თუ არის 30 ადამიანი, რომელიც ან 100 ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა, ვინც რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, თუნდაც აი ამ რაღაც შეზღუდულ რაოდენობაში როგორ უნდა გამოავლინო ამ ხალხის ნება, სხვადასხვა პროცედურაა, ისევ გაბატონებული პროცედურაა დემოკრატიაში უმრავლესობა, რასაც უმრავლესობა ფიქრობს, ის ცხადდება ყველას ნებად. ოღონდ დემოკრატიაში აგრეთვე იგულისხმება, რომ უმცირესობაც ამ წუთში ვინც აღმოჩნდა უმცირესობაში, ვისი აზრიც ვერ გავიდა, ის ემორჩილება უმრავლესობის ნებას და ეთანხმება იმას, რომ აი ეს უმრავლესობის ნება მისი სახელითაც გამოითქვის, ასე ვთქვათ. ხო, როდესაც ვთქვათ, ხალხის 51% ირჩევს პრეზიდენტს, ეს ნიშნავს, რომ მთლიანად ხალხი ირჩევს პრეზიდენტს, ეს პრეზიდენტი მთლიანად ხალხის პრეზიდენტია და არა მხოლოდ 51%-ის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა არსებობს სხვა მიდგომების, ვთქვათ, არსებობს კონსენსუსის პრინციპი, როდესაც, ვთქვათ, აუცილებელია, რომ ყველა მონაწილემ, ყველა, ასე ვთქვათ, კანონიერმა მონაწილემ გადაწყვეტილების მიღების პროცესისა დაეთანხმოს ამა თუ იმ გადაწყვეტილებას. ეს ძალიან ნაკლებად ეფექტური მექანიზმია, იმიტომ რომ ასეთი სრული თანხმობის მიღწევა ძნელია, მაგრამ მას აქვს თავისი უპირატესობა, იმიტომ რომ უმცირესობა არ თვლის თავს დაჩაგრულად, ასე ვთქვათ, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ უმცირესობის გარეშე ვერ მიიღებ გადაწყვეტილებას, ასე რომ კონსენსუსის პრინციპსაც თავისი მომხრეები ყავთ. რა თქმა უნდა, თანამედროვე დემოკრატიაში ამას ესეც უნდა აღინიშნოს, რომ პირდაპირი დემოკრატიის მეთოდებიც, ასე ვთქვათ, არ არის სრულიად უარყოფილი, მაგალითად პირდაპირი დემოკრატიის მექანიზმი არის რეფერენდუმი, როდესაც მთელი ხალხი, ყველა მოქალაქე რაღაცნაირად ისე უმრავლესობის პრინციპით ალბათ ახლა რეფერენდუმში კონსენსუსის მოთხოვნა ნამეტანი არაპრაქტიკული იქნებოდა, მეტისმეტად არაპრაქტიკული იქნებოდა, მაგრამ რეფერენდუმიც არის პირდაპირი დემოკრატიის ფორმა, ჩვენთვის საქართველოში განსაკუთრებით პოპულარული მიტინგები, დემონსტრაციებიც არის პირდაპირი დემოკრატიის ფორმები, ასე რომ პირდაპირი დემოკრატიის ფორმები არ გვხვდება, არ უარიყოფა, მაგრამ თანამედროვე ლიბერალური დემოკრატიისთვის მაინც პირდელ რიგში დამახასიათებელია და წამყვანი როლი უკავია ამ დემოკრატიებში სწორედ არაპირდაპირი